რუსი ოკუპანტების მორიგი პროვოკაცია სოფელ ჩორჩანის მიმდებარედ ცხინვალის რეჟიმმა ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი განაახლა. თუმცა ამ დროისთვის სამუშაოები შეჩერებულია. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ სოფელში სიმშვიდეა და ტერიტორიაზე რუსი ოკუპანტები არ შეუნიშნავთ. ცენტრალურ ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ საქართველო პროვოკაციებს არ წამოეგება და არც იმ პრინციპული საკითხების ირგვლივ წავა დათმობაზე, რომელიც ქვეყნის სუვერენიტეტს ეხება. ოფიციალური თბილისი იმასაც აღნიშნავს, რომ რუსეთის ფედერაციას მოუწევს უარი თქვას ოკუპაციაზე და ნაკისრი ვალდებულებების შეასრულოს. ჩორჩანასა და წაღვლის მიმდებარე ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე უკანონო ინსტალაციების აღმართვა ამ დროისთვის შეჩერებულია. რუსი სამხედროების მორიგი პროვოკაციული ქმედება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაადასტურეს. უცხების კომენტარით ფაქტი აღქმულ იქნა, როგორც ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის უკანონო პროცესის გაგრძელება. მოქმედებს ცხელი ხაზი. საოკუპაციო ხაზთან 24 საათის განმავლობაში პატრულირებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები. ამჟამად უკანონო ბორდერიზაციის სამუშაოები არ მიმდინარეობს. რაც შეეხება სოფელ ჩორჩანის, სოფელ წაღვლის, ეს სოფლები მდებარეობს საოკუპაციო ზონის სიახლოვეს. ამ სოფლებში მცხოვრები მოსახლეობის უსაფრთხოება და მათი მშვიდობიანი ცხოვრება, მათი თავისუფლად გადაადგილება სრულად არის უზრუნველყოფილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ. არაფერი პრობლემა არ არის, მშვიდობა არის ჯერჯერობითად, არაფერი ის არ არის მაინდა მაინდა. ქედან თუ აივლიან, ჩაივლიან, ეგ არის სხვა. რუსი სამხედროები თუ გადაადგილდება? მშვიდობა არაფერი ჩეულებრივ ვითარებაში მიდის ცხოვრება. პოლიცია 24 საათის ზმნაში აკონტროლებს და არაფერს საშიშროება არ არის. საოკუპაციო ძალების მორიგ პროვოკაციულ ქმედებას გამოეხმაურენ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და უმრავლესობის წევრები. არჩილ თალაკვაძე აცხადებს, რომ საქართველო მორიგ პროვოკაციას არ ახვება და სახელმწიფო ინტერესების ხარჯზე არც არანაირი დათმობაზე წავა. ნებისმიერ ინციდენტზე ჩვენი ამოცანა არის, რომ საქართველო შეინარჩუნოს უსაფრთხოება, შეინარჩუნოს მშვიდობა და გავაკეთოთ მაქსიმალური მობილიზაცია საერთაშორისო საზოგადოების და მივიღოთ ყველა ზომა, რომელიც შესაძლებელია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან შეთანხმებით. საქართველო არანაირ პროვოკაციაში არ შევა და ასევე არავითარ დათმობაზე არ წავა თავის სახელმწიფო ინტერესების ხარჯზე. საქართველოს ხელისუფლება იყენებს აბსოლუტურად ყველა ფორმატს იმისთვის, რომ ის მძიმე შედეგები, რაც ზოგადად ოკუპაციას მოყვება, მოახდინოს. მეტნაკლებად მისი პრევენცია, ეს ფაქტიც, რაც არის განხილვის საგანი, წარმოადგენს ოკუპაციის მძიმე შედეგს. საოკუპაციო რეჟიმის ქმედებებს მორიგ პროვოკაციად და ცენტრალურ ხელისუფლებაზე ზეწოლის მცდელობა დაფასებს სახელმწიფო მინისტრი. ქეთევან ციხელაშვილის განცხადებით ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი გაგრძელება უპასუხისმგებლო პოლიტიკის, რომელმაც ოკუპირებული რეგიონი ჰუმანიტარულ კატასტროფამდე მიიყვანა. ახალგორის მიმართულებით გადაადგილების სრული შეზღუდვა ფაქტობრივად თავადვე დაუკავშირეს ჩორჩანაში მათ გარკვეულ მიზნებს და სურვილებს თავის მხრივ უკანონოს და არალეგიტიმურს, რაც ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობა არის ფაქტობრივად მძევლად აყვანილი, სურთ ამ გზით განახორციელონ ზეწოლა უშუალოდ ადამიანებზე და ქართულ მხარეზე, რაც არის დაუშვებელი. პრეზიდენტი ამბობს, რომ ოკუპაციის პრობლემის დაძლევის ერთადერთი გზა დიპლომატიური წყაროების გამოყენებით მშვიდობიანი მოქმედება. ჩვენ გვაქვს ერთადერთი გზა, ეს არის დიპლომატიური გზა, კიდევ უფრო ეფექტური დიპლომატიური ქმედებების დაწყება. მე არაერთხელ ვისაუბრე იმაზე, რომ ჩვენ ჟენევის ფორმატი უნდა გავაცოცხლოთ, გავააქტიუროთ, ავწიოთ და დაუბრუნოთ მისი პოლიტიკური დატვირთვა. ჩორჩანა წაღვლის მიმდებარე ტყის მასივში საოკუპაციო ძალების მიერ განხორციელებული პროვოკაციული ქმედებების შესახებ ინფორმირებულია საერთაშორისო თანამეგობრობა. მიმდინარეობს კონსულტაციები პარტნიორებთან, რათა ინციდენტების პრევენციის ფარგლებში უმოკლეს ვადაში გაიმართოს შეხვედრა, სადაც მთავარი განსახილველი საკითხი სწორედ ჩორჩანაში განვითარებული მოვლენები იქნება.